თავისუფალი პრესის მხარდაჭერის ორგანიზაციამ კვლევის პრეზენტაცია გამართა. დაირკვა, რომ თბილისში ჟურნალ-გაზეთების 95% საცალოდ იყიდება, ტირაჟის 5% გამომწერები იღებენ. კვლევის დამკვეთ ორგანიზაციაში ამბობენ, რომ განვითარებულ ქვეყნებში პირიქით ხდება პერიოდიკის რეალიზაციის ძირითად ნაწილს გამომწერების სეგმენტი წარმოადგენს. კვლევის თანახმად ასევე დადგინდა, რომ მსხვილი კომპანიები რეკლამას ძირითადად არა პრესაში, არამედ სატელევიზიო ეთერში ათავსებენ. პირველი რაც გამოიკვეთა, ეს არის კომუნიკაციის არარსებობა ბეჭდურ საშუალებებსა და სარეკლამო კომპანიებს შორის. რამე თუ თვითონ სარეკლამო კომპანიებს უკვე ფაქტიურად არც აქვთ ინფორმაცია, რომ მიაწოდოთ მათ ბენეფიციარებს თუ და მისცენ რჩევა და თუ სად უნდა განთავსდეს ესა თუ ის რეკლამა. პირველი ძალიან მნიშვნელოვანი ესა. მეორე ის, რომ ალბათ რაღაც ხარისხს უნდა მიექცეს ყურადღება. ევროკავშირის საქართველოს საპარლამენტო კომისიის რიგით მე-14 შეხვედრა ერთობლივი განცხადებების მიღებით დასრულდა. ტექსტი 95 პუნქტიანია და მასთან ახლავს სარეკომენდაციო დოკუმენტი. განცხადებაში საუბარია საქართველოს ევროკავშირ შორის ურთიერთობაზე, ქვეყნის შიგნით მიმდინარე რეფორმებზე, საქართველოში არსებულ კონფლიქტსა და დევნილების მდგომარეობაზე. განცხადების ტექსტი ოფიციალურად ხვალ გამოქვეყნდება. ამ წლების განმავლობაში ამ შეხვედრებში საკმაოდ კარგად შევძელით ურთიერთგაგება, ერთმანეთის აღქმების, ინტერესების, წუხილების გააზრება და საერთო ფორმულირებამდე მისვლა. პარლამენტი დემოკრატია. ჩვენ აქტიურად ვაკვირდებით წინა საარჩევნო პროცესს საქართველოში და გვაქვს ამომწურავი ინფორმაცია და გისურვებთ წარმატებულ და გამჭვირვალე არჩევანს, რომელიც დაგეხმარებათ დემოკრატიისკენ მიმავალ გზაზე. ველიში სამუშაო ვიზიტით მყოფი ევროკავშირის დელეგაციის წარობი დღესვე კოალიცია ქართული ოცნებას ესტუმრნენ. ისინი კოალიციის ლიდერებს ბიძინა ივანიშვილსა და დავით ოსუფაშვილს შეხვდნენ. საუბარი საქართველოში დაგეგმილ მომავალ არჩევნებსა და პოლიტიკურ ვითარებას შეეხო. დღეს საქართველოში იმყოფება ევროპარლამენტის დელეგაცია, რომლის ერთ-ერთმა წევრმა გადაწყვიტა ჩვენთან შეხვედრა, ბატონ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა. ჩვენ ვისაუბრეთ მომავალ არჩევნებზე, დემოკრატიაზე, ჩვენი კოალიციის სწრაფვაზე ევროპული ინტეგრაციისკენ და შევთანხმდით ძალიან სერიოზულ თანამშრომლობაზე არჩევნებამდე და არჩევნების შემდგომ. ჩვენ შევხვდით სტრასბურგში, სადაც დავით მომთხოვე დავხმარებოდი ქართულ სურვილს გაწევრიანებულიყო ნატოში. მინდა ვაღიარო, რომ ქართველი ხალხი ძალიან ახლოსაა ამ კოალიციასთან და ვიმედოვნებ საქართველოში ჩატარდება სამართლიანი, თავისუფალი არჩევნები და იქნება ნამდვილი დემოკრატია. ტერორტების ორგანიზებაში მსჯავრდებულებს პროკურატურა საპროცესო შეთანხმებას თავაზობს. ამ მოტივით დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მხარემ სასამართლო პროცესის გადადების შუამდგომლობა დააყენა. საპროცესო შეთანხმებას ორი მსჯავრდებული დათანხმდა. თანხის გადახდის შემთხვეში გოდერძი არქანიას გაათავისუფლებენ, გოგიტი არქანიას კი სასჯელს 8 წლამდე შეუმცირებენ. რაც შეეხება დანარჩენ მსჯავრდებულებს, მამუკა შონიას, დავით კეკუტიას და ჯონია ბულაძეს, მათ პატიმრობის ვადის 20 წლამდე შემცირებას დაპირდნენ. თითოეულ მათგანს 30-30 წელი ჰქონდა მისჯილი. სააპელაციო პროცესი 8 მაისს ახდება. გადადებით ან გაჭიანურებასაც ქონდა ეს ადგილი, მაგრამ შეიძლება კიდევც არ არის გამორიცხული რაღაც პოზიცია იყოს შეჯერებული და აქედან გამომდინარე არ გამოურიცხავ საპროცესო შეთანხმება გაუკეთდეს სხვებს და მე რაღაცაა დარჩეს ისე. საპროცესო შეთანხმების პირობები არაკმაყოფილებს ჯავრდებულებს ძალიან უცნაურია დაწყებული ის 1 წლი და 7 თვიდან, რაც მე გითხარით, დამთავრებული 20 წლამდე, 22 წლამდე, აი ამ შუალედში სხვადასხვა ვადით შეესთავაზა საპროცესო შეთანხმების პირობები. ახალგაზრდების დასაქმების მიზნით კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ ახალი რეფორმა გაატარა. საქართველოს მასშტაბით ათეულობით ახალგაზრდა მუზეუმ-ნარძალებში ძეგლთა მონიტორინგს განახორციელებს. დასაქმებულებს ორდღიანი ტრენინგი ჩაუტარდება, სადაც ისინი კულტურული მემკვიდრეობის კანონმდებლობას და მონიტორინგს სპეციალისტის ძირითად მოვალეობებს დაეცნობიან. ამის შემდეგ კი მუზეუმის ახალი თანამშრომლების სამუშაო შესრულებას დამოუკიდებლად შეძლებენ. ეს არის ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიები, GPS კოორდინატების და სისტემის მართვის მთელი ინტერნეტ სერვისი, რომელიც ჩართულია ერთიან საერთაშორისო სისტემაში თავის დავაცხადია და ჩვენ ფაქტიურად
ახალი ფაზით შეგვიძლია ვილაპარაკოთ სრულებით ახალ სისტემაზე მოვლაპატრონობისა ჩვენი სიძველეების. ტრენინგის გავდივართ, კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით. ჩემთვის როგორც ხელოვნებათმცოდნისთვის საინტერესოა ეს სფერო. ამავე დროს საინტერესოა და უფრო მეტად საინტერესოა ის, რომ ჩემ მშობლიურ რაიონში მომიწევს ჩემი სპეციალობით დასაქმება. გამოშვება სოცხეთის ახალი ამბებით განვრცობ ცირის სამთავრობო ძალებმა ქალაქ ალეპოს უნივერსიტეტის შენობაზე იერიში მიიტანეს. შეტაკების შედეგად 4 სტუდენტი დაიღუპა, 28 დაშავდა. ბაშარ ასადის არმიამ 200 სტუდენტი დააპატიმრა, რომლებიც რეჟიმის წინააღმდეგ საპროტესტო აქციებს მართავდნენ. სირიის ოპოზიციის მტკიცებით სამხედროებმა ქალაქში მდებარე ჰოსპიტალს ცეცხლი დაუხსნეს და რამდენიმე დაჭრილი მოკლეს. იემენში ალ-ქაიდას 13 მებრძოლი მოკლეს. სპეცოპერაცია ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალებმა ჩაატარა. ორი უპილოტო აპარატის გამოყენებით სამხედროებმა ტერორისტების პოზიციები აბიანის პროვინციაში დაბომბეს. იემენის სამხრეთ ნაწილს ალ-ქაიდას მებრძოლები აკონტროლებენ. ტერორისტების წინააღმდეგ იემენის მთავრობა და შეერთებული შტატები რამდენიმე თვე ერთობლივ ოპერაციებს ატარებენ. გერმანიის ფეხბურთის ფედერაცია ევრო 2012-ს ბოიკოტის წინააღმდეგ ამის შესახებ განცხადებას ფედერაციის პრეზიდენტი ვოლკმარ ნირსბახი აკეთებს. მისი თქმით, ბოიკოტის საკითხს არც ფედერაცია და არც გერმანიის მთავრობა არ განიხილავს. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ბოიკოტს ავსტრია შეუერთდა. იულია ტიმოშენკოსადმი სოლიდარობის ნიშნად უკრაინაში ჩემპიონატზე ავსტრიის მთავრობის წარმომადგენლები არ ჩავლენ. 11 და 12 მაისს იალტაში დაგეგმილ სამიზეჭი პროტესტის ნიშნად ევროპის 6 ლიდერი არ მიემგზავრება. იულია ტიმოშენკოს დასახმარებლად მინიშნების გაკეთების მომხრე ვართ, მაგრამ ამ საკითხზე გავლენას ჩვენ არ მოვახდენთ. გერმანიის მთავრობასთან მჭიდრო კავშირი გვაქვს, ჩვენ ერთ პოზიციაზე ვართ. ის თუ რომელი მონაწილე ქვეყნის წარმომადგენლები გაემგზავრებიან უკრაინაში, რამდენიმე კვირაში გაირკვევა. ეს ასევე დამოკიდებულია უკრაინის ხელისუფლების რეაქციაზე, განსაკუთრებით კი იმაზე, ქვეყნის პრეზიდენტს თუ ექნება რეაქცია. ანდერს ბრეივიკს შესაძლოა თანამზრახველი ყავდა. ამის შესახებ ოსლოს სასამართლოს დღეს ჩვენება ნორვეგიელმა სამართალდამცველებმა მისცეს. პოლიციის სპეციალური დანაყოფის წევრის ბორგნის დივესნის განცხადებით, ტერაქტის დღეს ბრეივიკი კუნძულზე შავი ფერის დიდი ჩანთით მივიდა. პოლიციელის აზრით, ჩანთის მარტო წაღებას ბრეივიკი ვერ მოახერხებდა. სასამართლოს გადაწყვეტილებით პროცესზე მოწმეების ჩვენება ტელევიზიებით აღარ გადაიცემა. ლოს-ანჯელესში ჰოლივუდის ბულვარ სკარლეტ იოჰანსონის ვარშავის შეემატა. როგორც მსახიობმა განაცხადა, ეს მისთვის სიურპრიზი იყო. იოჰანსონი ფილმში პირველად 12 წლის ასაკში გადაიღეს. კინოინდუსტრიაში 20 წლიანი კარიერის მანძილზე მსახიობი ოქროს გლობუსზე 4-ჯერ იყო ნომინირებული. იოჰანსონის ვარშავი ჰოლივუდის ბულვარზე 2460 ვარშავს შორისაა. There is never a day that goes by. დღე არ ჩაივლის ისე, რომ თავი მსოფლიოში უბედნიერეს ადამიანად არ ვიგრძნო იმის გამო, რომ ვაკეთებ იმ საქმეს, რომელიც მიყვარს და რომ მყავს გულშემატკივრები, რომლებიც ამ საქმეს მაგეთებინებენ. ამ ინდუსტრიაში ყოფნის 20 წლის მანძილზე ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ერთ დღესაც ამ ვარსკვლავს მივიღებდი. დაკვლავ თბილისი გოეთეს ინსტიტუტი მწერლისა და ფილოსოფოსის დივი მარგველაშვილის ლიტერატურულ საღამოს უმასპინძლებს. ავტორი თავად წაიკითხავს ნაწყვეტებს თავისი შემოქმედებიდან. საღამოს მოდერაციას მწერალი და პუბლიცისტი ნაირა გელაშვილი გაუწევს, რომელიც დივი მარგველაშვილის ლექსების და პროზაული ნაწარმოებების ქართულ თარგმანებს შესთავაზებს მსმენელს. ღონისძიებაზე წარმოდგენილი იქნება მწერლის წიგნები. დივი მარგველაშვილს მიღებული აქვს ბრანდენბურგისა და ბერლინის საპატიო ლიტერატურული პრემიები, მიღებული აქვს ჯილდოები გოეთეს მედლით. 1987 წელს მარგველაშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ეს საპატიო დოქტორად აირჩიეს. მისი მწერლობის, მისი შემოქმედების მთავარი თემა არის საზღვრის გადალახვა მკითხველსა და მწერალს შორის, ნაწარმოებსა და აუდიტორიას შორის. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალ სფრაზე. ჩემს კოლეგებთან ერთად ნათელაზაშვილი წარმოგიდგენთ. ხვალამდე გემხსნელობით მადლობა.